Levant, თქვენი პარტიის აზრიც მაინტერესებს, თქვენი პირადი აზრიც მაინტერესებს, თვლით თუ არა რომ აი ამ წამოწყებას აქვს მომავალი, თვლით თუ არა რომ ერთობა ეხა ძალიან საჭიროა, პოლიტიკოსების საზოგადოების ერთობა, თვლით თუ არა რომ ეხლა არის ის დრო, როდესაც მართლაც რაღაც მოძრაობა უნდა დაიწყოს, როდესაც ოპოზიციამ უნდა ინიციატივა აიღოს ხელში, როდესაც არ უნდა დარჩეთ მხოლოდ რაღაც კომენტატორებად ოცნების ნაბიჯების ოცნების განცხადებების, არამედ პოლიტიკურ პროცესს უნდა წარმართავდეს ოპოზიცია და თვლით თუ არა რომ თქვენც უნდა იღებდეთ ამაში მონაწილეობას და რა ფორმით, როგორ ფიქრობთ, როგორ უყურებთ ამას ყველაფერს. მოგესალმებით ეკა, მადლობა მოწვევისათვის, მაყურებელს მივესალმები. Სიმართლე გითხრა, არა თუ თვლით რომ უნდა ვღებულობდეთ მონაწილეობას, არამედ რომ ვღებულობთ ამაში მონაწილეობას და ყოველდღიურად ვიღებთ მონაწილეობას და ყველა ჭეშმარიტი ოპოზიციური პოლიტიკური ძალის და თუნდაც პოლიტიკაში არ ყოფენი საქართველოს მოქალაქის ვალია, რომლებიც თვლიან, რომ საქართველოს მომავალი არის ევროპაში და ესეთი არის აბსოლუტური უმრავლესობა, სამწუხაროდ დღეს ყავს რუსული ხელისუფლება, მაგრამ აბსოლუტური უმრავლესობა, ჩვენ ამ ყველაფერსათვის უნდა ვიბრძოლოთ ბუნებრივია და ვიბრძვით კიდევაც. რატომ არ იყავით დღეს იქ? Modit, magazinul ăsta. Ani când ai văzut oare 28-ში აქციაზე? Magazinul ăla pas tânda căpșirebit ვისაუბროთ ბუნებრივია. Ახლა რა შეეხება კონკრეტულად უკრაინის თემას, 24 თებერვალი ხო რუსეთის ფაშისტური რეჟიმის მხრიდან უკრაინაზე თავდასხმის დღეა? დიახ. Ანუ უკრაინაზე თავდასხმის დღე ჩემთვის აღიქმება როგორც საქართველოსზე თავდასხმის დღეს. უკრაინაზე თავდასხმის დღე აღიქმება როგორც თავისუფალ სამყაროზე თავდასხმის დღეს. Მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ზოგადად აი მაგალითად სულ ერთი წუთი დამჭირდება ამასთან დაკავშირებით. ლელო, სანამ ომი დაიწყებოდა, ჩვენი პარტიის ლიდერები ჩასული იყვნენ უკრაინაში. კი, ვიცით ამ რამოდენიმე დღით ადრე, სანამ ომი დაიწყებოდა, მხარდასაჭერად. Შემდგომ ჰუმანიტარულ სხვადასხვა აქციებში ჩართული ვართ, როგორც უკრაინაში, ისევე აქა ჩვენი ოფისი დათმობილი ხო. აი მოკლედ მე ვიცი თქვენი აქტიურობა. ხო, არ გაურბივარ კითხვას და არც არც შემთხვევაში არ გავექცევი კითხვას, ხოლო რაც შეეხება კონკრეტულ ამ შემთხვევაში პოლიტიკური ჯგუფის მიერ დაანონსებულ, თუნდაც სხვა არაპოლიტიკური საზოგადოების წარმომადგენლების მიერ დაანონსებულ აქციას, ასევე შეიძლება იყოს სხვა დაანონსებული აქციები, სხვა 24-ში, ან კიდე სხვა 24-ში სხვა ჯგუფის მიერ დაანონსებული, ყველას მივესალმებით ამ შემთხვევაში, ვინც კი იბრძვის და ვინც კი თავის წვლილს შეიტანს საქართველოს ევროპული მომავლის გზაში ამ ხოლოდ მიესალმებით თუ აი დაუშვათ ეს ხო აქ ხო რაღაც დიდერთობაზე თითქოს უფრო საუბარი მიესალმებით თუ იქნებით და თვლით რომ თქვენც უნდა იყოთ ამის ნაწილი რაღაც ფორმით ჩვენ ვართ ნაწილი იმის რასაც ქვია და არა მხოლოდ ნაწილი მე ვთვლი შეიძლება სუბიექტური ვარ ერთ-ერთი მოწინავეები ვარ თემაში რომ საქართველოს ერთხელ და სამუდამოდ დააღწევს რუსეთის კლანჭებს თავი და ეს მავნე პროლუსული ხელისუფლება ბუნებრივია სამართლებრივი გზებით მოვიშოროთ ხელისუფლებიდან ამის ნაწილი ვართ და მოწინავე რიგებში ვართ. ხოლო რაც შეეხება კონკრეტულად 24-ის აქციას, რომელიც საპატრონო ადამიანები, რომელიც პოლიტიკური პარტიის სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის ლიდერები იყვნენ და ანონსებს, ბუნებრივია ეს მათი პოლიტიკური ამ შემთხვევაში დღის წესრიგია. Ამაში მე პრობლემა თქვენ ეს პოლიტიკური დღის წესრიგად აღიქვით და თქვენ ვერ გაიგეთ ის დაუშვათ ანუ თქვენ არეთანხმებით იმას რომ ეს დიდი მოძრაობის დასაწყისია სადაც ყველა ერთად უნდა იყოს? არ შეიძლება, მოდი ეკასეთ რაღაცა მინდა ვთქვა. ხვალ რომ სხვა პოლიტიკურმა ძალამ და ასევე საპატრიციო საზოგადოების წევრებმა ანალოგიური რო დაანონსოს, მაშინ იგივე კითხვა ხო შეიძლება დაისვას? თქვენ იქით არ მიდიხართ, აქ მოდიხართ? აი ეს არ შეიძლება ამის ასე დაყოფა. თქვენ თუ არა რომ ამ ყველაფერ არა მე მე კი არ ვყოფ. არა, ზოგადად ვაპარაკო. მე ვსავ ასეთ კითხვას რომ კითხოს აქ პასუხობ. საქმე რაშია? აქ ხო იყო საუბარი რომ ყველანი სასურველია რომ გავერთიანდეთ ამ მიზნებისთვის. და თუნდაც უკრაინის მიმართ სოლიდარობის აქციაზე ვაჩვენოთ ეს ერთობა. უკრაინის მიმართ სოლიდარობა. არა რომ ეს ერთობა არის საჭირო თქო. ზოგადად მიზნისთვის ერთობა ზოგადად საჭირო ეს არის ორჯერული რომ ერი უნდა იყოს ერთიანი და საზოგადოება უნდა იყოს ერთიანი მაგრამ ჩვენ თუ ამას ჩავშლით ასე დეტალურად ხომ მე პირდაპირ გეტყვით ხო ლეოს აქვს თუნდაც 24-დან დაკავშირებით
თავისი გეგმები, რომელიც ახლა დღეს ახალი აქცია შეიძლება მოაწყოს, რომ ამასთან დაკავშირებით ჩვენი ამ შემთხვევაში მიზნები გვაქვს, რომელიც დღეს კი არ დაგვისახავს. ორი სკვირის უკან ერთი თვის უკან მქონდა ამასთან დაკავშირებით ჩამოყალიბებული პოზიცია და გეგმა, რომელიც ბუნებრივი ამოსავალი წერტილი არის უკრაინის მხარდაჭერა და საქართველოს ევროატლანტიკური კოორდინაციაში უნდა იყოს ლევან. ევროატლანტიკური გზა, საქართველოს ევროატლანტიკური გზა და მე შემიძლია ერთი რამ გითხრათ. მე არც ერთ შემთხვევაში არ გაუბივარ კითხვას, ხო? ჩვენ არ მონაწილეობთ ამ აქციაში, მაგრამ უსურვებთ წარმატებას. 24-ის აქციაში არ მონაწილეობთ. 24-ის აქციაში, რომელიც დაანონსდა ამ შემთხვევაში კონკრეტულად დღეს, რომელიც გავიგეთ, ხო? არ მიიღებთ მონაწილეობას. 24-ის აქციაში მივიღებთ მონაწილეობას, ოღონდ 24-ის აქცია არ იქნება მხოლოდ ერთი რომელიღაცა ამ შემთხვევაში სამი პოლიტიკური პარტიის მხრიდან გავერთიანდეთ და 24-ში ყველამ ვიცით. ამას ვაპარაკოთ, ხო? რატომ თვლით, რომ აი თქვენ რაღაც ცალკე პერფორმანსი ან რაღაცა უნდა მოვაწყოთ? პერფორმანსი არ არის, აქ საუბარი არ არის პერფორმანსზე და არაფერზე. ხო და რატომ რა არის ხელი შემშრელი თქო, რაინტერესებს? არაფერი არ არის, ხო ხელი შემშრელი, რა ზიარ ხელი შემშრელი? თქვენი ინდივიდუალიზმი რო არ დაიკარგოს? არა, არც ერთ შემთხვევაში, არც ერთ შემთხვევაში. როდესაც იყო აქციები, აი წინა წელს, ხო, ყველაზე გრანდიოზული, მე მგონი ეგეთი არც მინახავს, ჩვენ იქ მონაწილეობდით, არა? ხო, ოღონდ ეს არა, იქ მონაწილეობდით, ხო? ოღონდ რა, აი მაინტერესებს. ინიციატორები იყვნენ საზოგადოებრივი ჯგუფები, ეს ბიჭი. ახლა ვინ არის? ახლა ვინ არის ინიციატორი? როდესაც პოლიტიკოსებიც არიან, ამიტომ ხელს გიშლის. ახლა ვინ არის ინიციატორი? საზოგადოებრივი ჯგუფები გამოიწვია, ხა? საზოგადოებრივი ჯგუფები და პოლიტიკური ლიდერებიც არიან. ხო და ამას ვაპარაკო, ის საზოგადოებრივი ჯგუფებით, მოდი მაშინ მარტივად გავშალოთ, ის საზოგადოებრივი ჯგუფებით, მაშინ რომ მონაწილეობდნენ. რომლებიც წინ ამდენ ხალხი შეიკრიბა დღეს. არა, თქვენ თავად ამბობთ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ 24-ში კი გვექნება აქტივობა, მაგრამ მათთან ერთად კი არ გვექნება ჩვენ ჩვენი დღის წესრიგი გვქონდა. ანუ ამ ხალხმა დაანონსა ერთი წუთი. მე ვკითხულობ, რატომ თქო? რატომ? რატომ არ შეიძლება, რომ ერთი წესრიგი გვქონდა? მარტივი კითხვა არის. უკრაინასთან დაკავშირებით. მარტივი თქვენ არა გაქვთ აქციის გარეშეც და აქციის მე დავდივარ ყველა აქციაზე. მაგას ვაპარაკო, მერე რა პრობლემაა? და აუცილებლად მივალ იმ აქციაზე, რომელიც იქნება 24-ში და მივალ, იმიტომ რომ მე პირადად თუ მეკითხებით, მე პირადად ერთ ყველა პოლიტიკური და არაპოლიტიკური ძალის სოლიდარულები ვარ, ვინც გამართავს აქციას რუსეთის წინააღმდეგ, უკრაინის მხარდასაჭერად, საქართველოს ევროპული ბუნებრივია, ხო, პოლიტიკურ პარტიას, პოლიტიკურ ძალას, რომ თავისი დღის წესრიგი ჰქონდეს, ამაში მე მგონი არაფერი არ არის და პოლიტიკურ ძალას უნდა ჰქონდეს თავისი დღის წესრიგი. ანუ თვლით, რომ ამ თემასთან დაკავშირებით ერთიანი დღის წესრიგი არ არის საჭირო. არა, ერთიანი დღის წესრიგი რო ყოფილიყო, ამასთან დაკავშირებით გვექნებოდა საუბარი და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ერთიანად წავსდგებოდით, ხო? აქედან გამომდინარე, მე პირადად ახლა პირდაპირ გეტყვის ჩემი პირადი აზრია. არც ვიცი 24-ში რა ხდება, რა დღის წესრიგია, როგორ არის. მაგრამ შეიძლება შეიცვალოს თქვენი მოსაზრება, თუ გეცოდინებათ რა ხდება. ჩვენი პოზიცია ჩამოვარდა. პატრონო, აი ეს თქვი თავში, რომ არა. გამოასწორებენ ამას, რომ ჩვენი რაღაცა არა, გამოასწორებენ, არა ფაქტში არ არის, კაცო. არა, მე არ ვიცი, მე გეუბნები პარტიის პოზიციას და მე მინდა მხოლოდ წარმატებები უსურო ყველას და დარწმუნებული ვარ ამაში 100%-ით, რომ მხოლოდ და მხოლოდ მათი საზრუნავი არის დასავლეთი ევროპა და უკრაინის გამარჯვება და მინდა წარმატებები უსურვო. ანუ ეფექტური არის თქვენი აზრით ყველა აქცია, ყველა მოძრაობა. ცალცალკე თუ გავაკეთებთ ვიდრე ერთად. ყველა აქცია, ყველა მოძრაობა. ეს უფრო ეფექტურია, ლევან? ერთი წუთით, ყველა აქცია, ყველა მოძრაობა ამ შემთხვევაში და ყოველგვარი დასავლური სამ შემთხვევაში ხმამაღლა საუბარი სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან არის ეფექტური და რაც უფრო მეტი იქნება ესეთი მოძრაობები, იქნება ეფექტური. ამაზეა საუბარი და ჩვენი ყოველას მიზანი, თქვენი ყოველა პოლიტიკური პროდასავლური ძალის ქალბატონი თაკოსი, აგერძი პატრიციონი მეგობრის, ვინც ამართ, თუ ყოველას გგონი ყოველას ერთი მიზანი გვაქვს, ხო? ამაში თანხდებით, ეს არის ჩვენი ქვეყნის დასავლური მომავალი და ჩვენი ქვეყნის დასავლური ინტეგრაცია. კარგი, ლევან, შენ როგორ ხედავ ამ პროცესსა? ძალიან საინტერესო იყო სხვათაშორის მიშამ რაც თქვა და შეიძლება ამაში იყოს კიდეც რაღაცა ლოგიკის მარცვალი, რომ აი ეხა შეიძლება პროცესების გააქტიურება და ოპოზიციის გააქტიურება და საზოგადოების გააქტიურება და რაღაც ეს ახალი ტალღა, არ ვიცი, ხელს არ უწყობდეს ევროინტეგრაციას. თქვი თუ არა, რომ ეს რაღაც საფრთხეს ქმნის? ეგა, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ზოგადად ყველა პროდასავლური ოპოზიციური პოლიტიკური ძალის კოორდინაცია მიგვაჩნია, რომ არის კოორდინაცია, მიგვაჩნია, რომ არის აუცილებელი და ლელო, ნუ ყოველთვის ღიად იყო და არის ყოველგვარი კოორდინაციისათვის, რომელიც მიმართულია ჩვენი ქვეყნის დასავლური მომავლისათვის და
Ucrainis tema bunebrivi amaze es kancelosats ar ekvendebareba es erti kholo tu tken saubrot aktsiaze chven veravigebt imaze pasukhisgoblobas resi organizatorebit saravart kho am es aris anabana chveulebrivi აი ეს ორჯერ ორი ანუ არაციაზე არ ლაპარაკობ. არა, ზოგადად არა. საერთოდ არ ლაპარაკობ. პროცესზე გელაპარაკობ. პროცესი, არა, პროცესთან დაკავშირ, ანუ მე ზოგადად აქციაზე გავაკეთე, ხო, ყურადღება. ასე ამ შემთხვევაში, ხო, მე მიმაჩნია კიდევ ერთი რამ, ცით, პროცესებს სახელი წინასწარ არ უნდა დაარქვათ, პროცესმა უნდა დაარქვას თვითონ სახელი. აი ეს არის, თავის თავს უნდა დაარქვას პროცესმა სახელი და ჩვენ წინასწარ არ უნდა დაარქვათ თვითონ მოლოდინები. შეიძლება ვწთები, მაგრამ მოლოდინების შექმნა არ არის სწორი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყოველას ვინც კი იბძვის, ვინც კი რამე თვითო აგურს დადებს, ჩვენი ქვეყნის დასავლური მომავლისათვის მხოლოდ მივესალმებით, ხელშეუწყობ და კოორდინაციისათვის ყოველთვის მზად ვიყავი და ყოველთვის მზად ვიქნები. ახლა რა ჩიტა თუ მაგ ერთი უნდა დავამთავროთ, ნახევარი წუთი გაქვს. ხო, არა, უბრალოდ მე რა მინდოდა, მინც იცით მე თქვა, ზოგადად ჩვენი ქვეყნის მომავალი დღეს არის ძალიან დიდი საფრთხის ქვეშ. ყოველდღე ვხედავთ, ყოველ წუთიერავთ ხედავთ, რომ უკვე ზის შუქზე გამოვიდა პრორუსული ხელისუფლება. თავარი ამისთვის რას აკეთებთ, თორე საფრთხის ქვეშ რო ვართ, ამას ვხედავთ. იცით რა არის? ყოველდღე ვხედავთ იმას, რომ უკვე წარმოუდგენელ მწვერვალებს უყრობენ ეს ადამიანები, რომლებიც მიესალმებიან ფრენების აღდგენას, სხვადასხვა რაღაცა ეგიდით და თვითონ ჩვენი მოქალაქეების ზრუნვით და ასე შემდეგ. საერთოდ ჩვენი ქვეყნის ამ შემთხვევაში ევროინტეგრაციაზე საუბარი არ არის და ჩვენი დასავლელი პარტნიორების 24 საათიანი ლანძღვა დავასრულებ, ლაიკას 30 წამი 24 საათიანი ლანძღვა გინება მიმდინარეობს. მე მინდა ჩვენს მოქალაქეებს მინდა უთხრა და იმ ადამიანებს მინდა უბრალოდ უთხრა, რომ ნუ არ წარმოუდგენელია ჩემთვის, ვინც დღეს რუსეს უჭერს ხალხო მხარს. არ არის საუბარი მარტო ხელისუფლებაზე, ესე პრორუსები რო არიან. ერთი მაგალითი დაგვისახელეთ. 99 წლიდან მოყოლებული. თუნდაც 300 წლის მანძილზე და ბოლო 33 წლის მანძილზე ერთი მაგალითი დაგვისახელეთ, რა მოიტანა რუსეთმა ქვეყანას, რა მოუტანა დადებით. მე დაგისახელებ 9 აპრილს, ერთი ომი, მეორე ომი, მესამე ომი, დახოცილი 10000ობით და 100000ობით ადამიანი, რა ქვია, ტოლმილად ხცეული ადამიანი და ბოლოს რო საუბრობ და დავასრულებ, ერთ მორწმუნე რუსეთიო, რო გვევლაპარაკებია, ნეკა, ერთ მორწმუნე რუსეთიო და ამას რო აფიშირებენ, აი მე მინდა გითხრათ, აი ერთ მორწმუნე რუსეთმა მე-11 საუკუნეში აგებული ილორის მონასტერს, წმინდა გიორგის მონასტერს შეხედე რა გაუკეთათ. აი ეს იყო ნამდვილი და გადაღება ხალხო, აი გადაღება და ნახეთ რა აქცია. აი ეს არის მათი ერთმორწმუნეობის სახე და მათი ერთმორწმუნეობა. მადლობა ძალიან დიდი მეგობრო. მე მინდა რომლებიც უბრალოდ სარწმუნოებაზე აპელირებენ, ავტოკეფალია წაგვართვა, დელთავღრები 300 წლის მაგვიზე გადაგვისახლა, დაგვიხურიტა, ყველაფერი გააკეთა და უბრალოდ იმათ მინდა უთხრაროთ, ცოტა გამოფხიზდით ხალხო, ვისაც გამოფხიზლება ჭირდება თუ არა და ვინც ახლა რუსეთზეა და რუსეთის აგენტურაშია ჩაბმული, იმას არაფერი არ ეშველება. კარგი, არ ვიცი, რამდენად უშველეს მარტო მოწოდებები გამოფხიზლებაზე, მე მგონია მოქმედებები ჭირდება.